ვიზრუნოთ საკუთარ თავზე და გავუფრთხილდეთ გარშემომყოფებს. უკეთ ვისწავლოთ COVID-19-თან თანაცხოვრება. ეს მარტივია. ხშირად დავიბანოთ ხელების საპნით ან დავიმუშაოთ სპირტის შემცველი ხსნარით. ძალიან შევეცადოთ დაუბანელი ხელით არ შევეხოთ თვალებს, ცხვირსა და პირს. ხველისა და ცემინების დროს პირსა და ცხვირზე ავიფაროთ იდაყვი, ან ერთჯერადი ცხვირსახოცი, რომელსაც მაშინვე გადაბაგდებთ და დავიბანთ ხელებს. ახლა დაბანილი ხელებით ჭიდროდ დავიმაგროთ და ვატაროთ ნიღაბი ისე, რომ სრულად გვიფარავდეს ცხვირსაც და პირსაც. მოხსნის შემდეგ დავიბანოთ ხელები, ნიღაბი ხელმეორედ აღარ გამოვიყენოთ. მოვერიდოთ სხვებთან ფიზიკურ კონტაქტს. არ ჩამოვართვათ ხელი, არ ჩავეხუტოთ, დავიცვათ აუცილებელი 2 მეტრიანი დისტანცია. თუ გვაქვს მომატებული ტემპერატურა, ყელის ტკივილი ან ხველა, ვაცნობოთ ოჯახის ექიმს ან დავრეკოთ ცხელხაზზე. მივიღოთ და გავითვალისწინოთ ინსტრუქცია, არ მივმართოთ თვითმკურნალობას, დავრჩეთ სახლში. COVID-19 რისკის ქვეშ აყენებს 60 წელს გადაცილებული და ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანების ჯანმრთელობას. მათთან ურთიერთობისას ზედმიწევნით დავიცვათ რეკომენდაციები. გავწყვიტოთ საზოგადოებაში ვირუსის გავრცელების ჯაჭვი. COVID-19 პანდემიის დასამარცხებლად ყველა ცნობილ პრევენციულ ღონისძიებას აუცილებლად უნდა დაემატოს მოსახლეობის ფართომასშტაბიანი ვაქცინაცია.